გოგოს მამა ვარ და როცა ჩემი გოგო დაიბადა უბედნიესი გავხდი კაცთა შორის. მე შვილი მხოლოდ გვარის გამომძლელად არ ჭირდება, არც ოჯახის ღირსება და არც ტრადიციების დამცველად. ეს არის ამნაირი ლექსო ლეკიაშვილის ბლოგიდან გოგოს მამას მანიფესტი. ლექსოს ბლოგი რამდენიმე თვის წინ გამოქვეყნდა და საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოიპოვა უფრო ბლოგისა და იმის შესახებ, თუ რა გამოწვევების წინაშე დგანა საქართველოში გოგონების მამები, თავად ლექსო ისაუბრებს. ლექსო, მოგესალმებით. გამარჯობათ. ლექსო, პირველ რიგში ალბათ უნდა ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რატომ ანიჭებენ ჩვენ ნახეთ სტატისტიკა და მაინც უნდა ვისაუბროთ ალბათ იმის შესახებ, რომ ხშირ შემთხვევაში კულტურა, საზოგადოება და ოჯახი ანიჭებს ბიჭ შვილს უპირატესობას. რა არის ამის მთავარი მიზეზი, როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და პირველ რიგში ულოცავ გოგოების საერთაშორისო დღეს. როგორც ხედავთ, შუქი ჩაქრა და ასეთ რომანტიკულ გარემოში მოვიწეს ობარი. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, ამისი მიზეზი სავარაუდოდ უნდა ანუ ყველაფერს თავის განმაპირობებელი აქვს ისტორიიდან. ბიჭის ფუნქცია ისტორიულად იყო ცოცხალი ძალა. და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველოს ისტორია ძირითადად ომის ისტორია, ისევე როგორც სოფლიოს ისტორია, უნებრივიც იყო ალბათ თავის დროზე, რომ ყველა ოჯახს თითოეული ერთი ბიჭი მაინც უნდა ყოლოდა. მაგრამ შემდეგ, როცა უკვე ეპოქები შეიცვალა და აღარ იყო ამის საჭირო, ამ ფორმა მიიღო ატავიზმის ფორმა და დამახიჯდა. ლექსო, ასე კი როგორ ფიქრობთ, მოვდივართ და მოუყვებით ტრადიციას ინერციით ალბათ და ამიტომ მოვედით 21 საუკუნეში მსგავსი პრობლემით? ამაზე მინდოდა ვისაუბრო ზუსტად, რომ ეს ყველაფერი იყო გარკვეულ დროს საჭირო. ანუ ეხლა წარმოვიდგინეთ, დაახლოებით ესეთი ვარიანტია ეს რაღაცა, როგორც ძალიან ძველი ნივთი, რომ გაქვს სახში და იმის ხმარო ყოველდღიურად და ცოცხალი თავით არ ყიდულობ ახალ ნივთს. ხო, მაგრამ ძალიან ბევრმა ტრადიციამ განიცადა რეკონსტრუქცია, ძალიან ბევრი ტრადიცია და რატომღაც ეს ტრადიცია ის, რომ საქართველოში ბიჭის კულტი არის ოჯახში, სადაც ბიჭი არ არის, ოჯახს არ თვლიან რაღაცა დასრულებულ ოჯახად, რომ ყოველთვის მოლოდინის როლში არიან. შესაბამისად, რატომ ამ ტრადიციამ არ განიცადა მაგალითად რეკონსტრუქცია? იმიტომ რომ ამ ტრადიციას აქვს თავისი გამაძლიერებელი. ეს არის პატრიარქალური რელიგია. თვითონ ამ ტრადიციის დაკავშირება, როგორც მოვლენის კონკრეტულ რელიგიასთან, ძალიან დიდი სისულელე იქნება, იმიტომ რომ კონკრეტულად ქრისტიანობას თუ ავიღეთ მაგალითად, იმიტომ რომ ჩვენ სხვა რელიგიებში უფრო ძიმე შემთხვევები ხდება, ვიცით. და ჩვენ გვაქვს საკუთარ ისტორიაში, გვაქვს საკუთარ ფოლკლორში, გვაქვს წარმართული ლექსი, მზევ შემოდი ბაკერსაო, მზევში შემოდიო, ცხვარს დაიკლავ მაკესაო, მზევში შემოდიო, ჩვენ ვაჟი და ადევია მზევში შემოდიო, დუშმანსა ქალი. ჩვეულებრივ წარმართული ლექსი, სადაც არის ის, რომ ტერის უნდა ქალი ყავდეს ამას, იმიტომ რომ ეგეთი ვარიანტია, ხო? მაგრამ შემდეგ უკვე ამ წარმართული ისტორიიდან მოყოლებული, ამას ყოველ დღიურად, ყოველ წამიერად აძლიერებს რელიგიური ასე ვთქვათ მოსაზრებები, ის რომ ქმარი თავია ოჯახის და ცოლი უნდა დაემორჩილოს და რაღაც ეგეთი ვარიანტი. და როგორ ფიქრობთ, რამდენად გვაქვს პოტენციალი და იმის საშუალება, რომ თქვენი მოსაზრება გავრცელდეს და უკვე მართლა იყოს თავისუფლება, ტრადიცია ჩვენ საზოგადოებაში? მეცაც გეტყვით, ჩემ მოსაზრება ეს არ არის ჩემი მოსაზრება, ეს არის უმრავლესობის მოსაზრება. მაგრამ ვინაიდან უმცირესობა, როგორც წესი, აგრესიულია და უმცირესობა ქმნის იმიჯს, რომ თითოს უმრავლესობაა, ვერ ბედავს ძალიან ბევრი მამაკაცის სამწუხაროდ, რომ ღიად გამოთქვას ამის შესახებ. მეც ძალიან ბევრი დამიპირისპირდა და ამის გამო, მაგრამ ეს უნებრივია, ამას ველოდი. დიახ, მაგრამ შემდეგ კითხვაში კითხავთ, ანუ გამოხმაურებაზეც მინდა რომ გესაუბრეთ და დიახ, დაასრულეთ და შემდეგ. გეტყვით, კი, ტრადიციასთან დაკავშირებით. ზუსტად მაგაზე მინდა მეთქვა, რომ საქართველოს ისტორია და საქართველოს ტრადიციები, მე იმაცე მეტი ტრადიციონალისტი ვარ, ვინც ვითომ ტრადიციებს იცავს. უბრალოდ მე ძალიან ბევრისგან განსხვავებით თავს კი არ ვიქებ, ეგეთი ვარ უბრალოდ. მე ამ ტრადიციებს სწავლობ და ვიაზრებ.
საქართველოს ისტორია მეტი არაფერი არ არის თუ არა თავისუფლებისთვის და გენდერული თანასწორობისთვის ბრძოლა. რისთვის ეწამა აბა ქეთევანწამებული, რისთვის ებრძოდნენ ჩვენი წინაპრები, აი ის წინაპრები დიდი ხანწებით რო სვამენ ხოლმე საბერძელოს მავანნი და მავანნი, რისთვის ებრძოდნენ ოკუპანტ, მაშინ ისლამი იყო ოკუპანტი, იმ ისლამურ ოკუპაციას რატო ებრძოდნენ? იმისთვის რომ ქართველ ქალს ჩადრით და თავჩახრილს არ ეულო, ხო? და თუ რაღა განსხვავებაა მაშინ იმ რელიგიასა და ამ რელიგიას შორის, რომელიც მიხადაგებს რომ თურმე რაღაც ქალი უნდა მორჩილებდეს, ქალმა უნდა ესე იგი თავისი ადგილი იცოდეს და რაღაც ეგეთი. ლექსო, წეან ახსენეთ გამოხმაურება და ძალიან ბევრი წინააღმდეგობა შეხვდა, თქვენ ახსენეთ რომ ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი ნეგატიური გამოხმაურება. სხვა შორის ძალიან თამამი რაღაცები გიწერიათ ბლოგში, ძალიან თამამი განცხადები. Ну, რა თქმა უნდა, საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება რაღაც მომენტში რაღაც საკითხებში გეთანხმებოდეთ, რაღაც საკითხებში არ გეთანხმებოდეთ. საინტერესოა რატომ გადაწყვიტეთ ზოგადად ამ ბლოგის დაწერა, ანუ მამის გოგოს მამის მანიფესტის დაწერა და საინტერესოა ბიჭიშვილი ოკოლოდა თუ დაწერდით ანალოგიურ სპიჩზე. ანალოგიურს დავწერდი, იმიტომ რომ შობლესა და შვილს შორის დამოკიდებულება სქესმა არ უნდა გადაწყვიტოს მეას. მე არ ვამბობ რომ რომელიმე უკეთესია. მე ვამბობ ტრაგედიაა ის, როდესაც სქესის გამო ვიღაც ერთს ჩაგრავენ და მეორე სამართლებს. მხოლოდ იმიტომ რომ ესეთი დაიბადა. ამას მეტი დანიშნულება არ აქვს. რისი თქმა მინდა იცით? როდესაც შვილის სქესი არის შენი სავიზიტო ბარათი საზოგადოებასთან მიმართებაში, холод იმიტომ როცა კлауს საკუთარ შვილს რო გოგოა და არა ბიჭი, მაგრამ სამწუხაროდ არის საქართველოსში ტრაბახის დონეზე, როდესაც ბიჭი იყავს ერთს და მეორეს გოგოები, ანუ ბიჭის мама რაღაც უფრო ამაყაც წარმოაჩენს საკუთარ თავს, ეს არის ალბათ გაუნათლებობის უკულტურობის და ხო და არა გაუნათლებობა უკულტურობა არა, გაუნათლებობა და ზერეპი ზედაპირულობა, მოდი ასე დავარქვათ. არც ერთს არ ესმის რატომ აკეთებს ამას. და როდესაც ესე იგი, შვილის სქესის გამო საზოგადოების მოთხოვნის, ვითომ მოთხოვნის, არავის ერთ საზოგადოება აწესით არითხოს ამას. ამის გამო, როცა საკუთარ შვილს უსპობს სიცოცხლეს, მაშინ ბიჭსა და ჯიპს ერთი დანიშნულება აქვს. აი მე რა მაქვსო, აი ეს ვარიანტია რა. აი მე მყავს ბიჭი, მე მაქვს ჯიპი, მე მაქვს დიდი სახლი, მე მაგარი ტიპი ვარ, მე ვარ მაგარი ტიპი, ჩემი. და ანუ ფაქტორიოთ საკუთარი ეგოს და საკმაყოფილებლად აკეთებენ ამ ყველაფერს, მეტი არაფერი არ არის. დიახ, ნუ ამ ლოგიკით რა თქმა უნდა მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანები, მშობლები ზრდიან შვილებს საკუთარი პირადი სურვილების გათვალისწინებით და ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ასევე არის ნახსენები თქვენს ბლოგში, შესაბამისად არის ის ფაქტი, რომ ძალიან ხშირად გოგონები წყვეტენ განათლებას, თხოვდებიან ადრეულ ასაკში და ასე ქმნიან ოჯახს ადრეულ ასაკში და ასე შემდეგ. რატომ ვერ ხერხდება და რატომ ვერ უდგა საზოგადოება ამ სტატისტიკას წინ და თქვა რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ გოგონები იყვნენ თავისუფლები და მათ ბეც არ წყვეტდნენ მათი მშობლები, მათ მაგივრად. საზოგადოება უდგა სამას წინ როგორც შეუძლია, მოდი მეც ნუ მოვთხოვ ამ საზოგადოებას, რომელმაც ბოლო 30 წელიწადში სამი რევოლუცია და ორი ომი გადაიტანა, მათ შორის ერთი სამოქალაქო, არა სამი ომი ერთი სამოქალაქო მათ შორის. მაგრამ ეს პრობლემა თუ სახელმწიფო ქვია, უნდა გადაწყვიტოს სახელმწიფო. იმისთვის ვკავს ჩვენ სახელმწიფო და იმისთვის ვუხდით ხელფასებს, რომ ეს პრობლემა უნდა გადაწყდეს, მაგრამ ეს პრობლემა არის არაპოპულარული. მე ეს მანიფესტი მაღაზე დავწერ, ზოგან კითხვა დამისვა თქვენას. რამდენიმე დღით ადრე მარნეულის ერთ-ერთ სოფელში დაწეს გოგო, მე-10 კლასელი, 10 წლით უფროს მამამაგაცმა იარაღის მუკარით. და ყველაზე მეტად რამაც შემძრა თქვა, არ უნდა რომ თქვა ეს იყო, არ იყოს, მაგრამ რაღაცა ძალიან ცუდად გავხდი. ის იყო რომ მარნეულში ვერ იპოვა პოლიციამ გადაცებული გოგო იქამდე, სანამ არ დაიტანხმეს ცოლობას. დიახ, ნუ ეს მსგავსი ტიპის შემთხვევები ძალიან ხშირია. ბილადენი იპოვა უბრალოდ და რაში თუ ზავღანეთში და ამათ მარნეულში ვერ იპოვეს გამტაცებელი, იმიტომ რომ არის წუხებენ თავს. იმიტომ რომ ისიც ადგილობრივია, ისიც იმისი ადათია და ხელისუფლებისთვის ეს არის არაპოპულარული, იმიტომ რომ როდის ის პოლიტიკის მარტივი კანონია, როდესაც რაღაცა შეუცვლი, დაკარგავ ამ ორჩევილს და
შემდეგ არჩევნებზე დაკარგა. ცოტა ნეგატიურ თემებშიც გადავედით და არ მინდა ჩვენი საუბარი დავასრულო ნეგატიურის დასასრულით და საინტერესოა პოზიტივითაც რომ დავასრულოთ. რა გვაქვს იმის პოტენციალი, რომ მსგავსი ტიპის განსხვავებები ქალსა და მამაკაც შორის არ იყოს? ან თქვენი გადმოსახედიდან ძალიან საინტერესო მანიფესტია, მინდა ძალიან ბევრ რაღაცას ვეთანხმები და არის იქ ძალიან ბევრი ისეთი ნიუანსი და მესიჯი, სადაც იკითხება ის, რომ აუცილებლად გვეშველება ამ საკითხში, რაი რომ მაყურებელსაც რომ მოთხრათ. გავახმოვანოთ კიდევ ერთხელ. რა არის ცით ხო გეუნევით ეს უმრავლესობა ან ფაქტობრივად ასე უბრალოდ ხმამაღლა ამის აღიარებას დრო უნდა მით უმეტეს წეგან უსმედი თქვენს გადაცემას და ენასთან დაკავშირებით ენა არის ცოტა უფრო სხვანაირი ორგანიზმი და შესაბამისად სალაპარაკო ენა და 10 საუკუნის განმავლობაში დამკვიდრებულს 10 წელიწადში ვერ შეცვლი ასე კოპერნიკის მიერ მზის სისტემის აღმოჩენას ეგ სისტემის შექმნიდან ჩამოყალიბებიდან რამდენიმე საუკუნე გავიდა, მაგრამ ადამიანები ისე ვიზახიან, მზე ამოვიდა და მზე ჩავიდა. ხო, ვიცით რომ მზე არ მოძრაობდა, ჩვენ მოძრაობ. ანუ ესე ესეც ქალი გახდა რაღაცა, რაღაცები ლა ქალი რაღაც სუსტის კესი და რაღაცები დრო უნდა ამ ყველაფერს. და უნდა. დიდი მადლობა თქვენ ამ საუბრისთვის, ამ დამოკიდებულებისთვის. ამ განწყობისთვის რაც მთავარია, ლექსო ლეკიაშვილი ბუჟერი იყო. გვაქვს შესაძლებლობა ჩვენი გადაცემის სტუმარი. წარმატებებს გისურვებთ და არ გაცხადებოდეს.